გითხარი, ეხ მაცარდი. ეგ რა ცხიმია? გადავფარავთ. ეს არის კარაქი. აა, კარაქი და გამნარი, ოკეი. რაც მთავარია, ჩვენ არაფერი გვაქვს ნაყიდი გარდა ამ ეტაპისთვის მარილი და შაქარი. აუ, რა მაგარია. გაკეთება ვერ ისწავლეთ. ფაქტიურად. ეს წამი არ მაგარია. უფ. ეს ისწრობია წიგნი რო იკითხება, ისეთი თხელი რო უნდა იყოს. ეს და რა მაგარია ხაჭაპურს. აა, ხაჭაპურს. ამით კეთდება როგორც ქადა, ასევე ფენოვანი ხაჭაპური. ქადა როგორც ტკბილი გულსართით, ასევე მარილიანი გულსართით. თავდაპირველად მე საჩიყო ქადა, ქადის ცომი. და ამის ცომში ჩატოვეს მერე ყველი და ამის მერე დაერქვა ქადა ხაჭაპური, თორე თავიდან იყო ქადა. იმიტომ რომ ეს არ ფუჭდებოდა, როგორც მოგეხსენებათ, ყველი ფუჭებადია და მარტო წყალი და მარილი აქვს სულ? დიახ. ეგრეა. ეს არის ხაჭაპური. ის უფრო იტალია. ქადაც ანალოგიურად წყდება, უბრალოდ გულსართი აქვს ამ მარილი, წყალი, ფქვილი. აა, მორჩა? ხო, მაგრამ ესე როგორ იწევი? მარილი, წყალი. ერთია. რატო აშინე? შენ ესე რო გავლი მოგივლი. საკმარისია? კი. ხინკალი შეგიძლიათ ჩაუშვათ. კაია, ნახე გვერდებზეც უნდა გადავიდეს ცხიმი. ეგ არის აპოხტის ხინკალი. კულინარი. კულინარკა. გამოკითხე ხა აპოხტის ხინკალზე როგორ კეთდება. გვერდებში გადიდეს, შუაში რომ მოიქცე, გვერდებში გადი, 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 გადი. ეგ ქადა. ნახე როგორ არ გაიხა. ეს ყოჩაღ, ყოჩაღ, ყოჩაღ. ვაშა. აა რა კაია. აი იქედან მოყევი, აი ნახე, აი ასე. თავისით წავაცე. აი აქამდე მოდით. აქამდე? არა, არა, აქამდე. ხო. ასე. ფენის ზუსტად იგი.